მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული დარღვევები დღესდილიდან უკვე დაფიქსირდა, მე მინდა იმედი ვიქონიო, რომ საბოლოოდ არჩევნები ჩატარდება მშვიდად, სამართლიანად, დემოკრატიულად, ისე რომ იქნება მხოლოდ უმნიშვნელო დარღვევები, რომლებიც არ შეცვლის არჩევნების რეალურ შედეგებს. მე მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ მრჩეველი მოვიდეს. ხმა მივცეთ ქვეყნის განვითარებას, ქვეყნის გამთლიანებას და სამართლიანი ქვეყნის აშენებას. მე მინდა ყველას ვთხოვო, ვინც ახლა უყურებს ამ კომენტარს, გამართოს ტელევიზორი და მოვიდეს საარჩევნო უბანზე და ხმა მისცეს საკუთარი ოჯახის, საკუთარი შვილების და ჩვენი სამშობლოს მომავალს. ნუ დაუტოვებთ სხვას გადასაწყვეტად ჩვენი და ჩვენი შვილების და ჩვენი სამშობლოს ბედი. ჩემი მოლოდინი არის, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს სამართლიანად, თავისუფლად და დემოკრატიულად. აი ეს არის მთავარი მოლოდინი. ასეთ შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ შედეგებში, ასე რომ ხელისუფლების ვალდებულებაა, რომ არჩევნები ჩატარდეს თავისუფლად და სამართლიანად. იმედია, ამის გაკეთებას ხელისუფლება შეძლებს. წინა საარჩევნო პერიოდი ნამდვილად იყო განუზომლად უფრო უკეთესი ვიდრე სხვა პერიოდებში. იმედია, ეხლაც შეძლებენ თავის შეკავებას და ხელი არ წაუწდებათ გაყალბების. ამის თაობაზე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში უკვე წარდგენილია ინფორმაცია, ჩვენი შტაბიც გააკეთებს ბრიფინგებს, იყო ცალკეულ რაიონებში სერიოზული დარღვევები, რომელიც შეიძლება ამის უბნის გაუქმების საფუძველიც კი გახდეს. ამაზე ჩვენი შტაბი თქვენ სისტემატურად მოგაწოდებთ ინფორმაციას. რაც შეეხება დარღვევებს, იყო დარღვევები, რომელიც დაფიქსირდა კამერების წინაც კი. ფიქრობ, რომ სოფლიოში უპრეცედენტო და ძალიან აშკარა დარღვევა. როგორც ჩანს, საქართველოს ხელისუფლებაში ჯერ კიდევ არიან ადამიანები, რომლებსაც მიაჩნიათ, რომ კანონი იწერება ყველასთვის, ოღონდ მათთვის არა. მე იმედი მაქვს, რომ დღევანდელი არჩევნები ჩვენ სწორედ იმას მოგვიტანს, რომ კანონის წინაშე ერთნაირად პასუხისმგებელი იქნება და ერთნაირად იმოქმედებს ყველა. პრეზიდენტიც, პრემიერ-მინისტრიც, რიგითი მოქალაქეც და კანონი ყველასთვის თანასწორი იქნება და ყველა თანასწორი იქნება კანონის წინაშე. მადლობა.